საღამშოდობი სა. მოდი დავიწყოთ პრემიერის იმ სიტყვების შეფასებით, რომელმაც მან საკუთარი გამოსვლა დაიწყო, როდესაც კითხვების საპასუხოდ შემოbrunდა დარბაზში, მას შემდეგ რაც მცირე პაუზა იყო გამოცხადებული მოსმენის დროს. მან თქვა, რომ დაადანაშაულა ოპოზიცია ქვეყნის იმიჯის შელახვაში და თქვა, რომ 6 თვის განმავლობაში საბოტაჟს აწყობდა ოპოზიცია და ამით მან შელახა ქვეყნის იმიჯი და საბოლოოდ თქვა, რომ ძალიან კარგია, რომ ხა ის ხედავდა დარბაზში სწორედ აი ამ პოლიტიკური პარტიების არომადგელებს. ვინ შელახა ქვეყნის იმიჯს? 9 წელიწადია ლახავენ ქვეყნის იმიჯს. ქვეყანა მეიყვანეს გაკოტრების პირას. 2012-ში საგარეოვალი იყო 9 მილიარდი ლარი და ახლა 30 მილიარდს გადასცა. 8 წელიწადში საგარეოვალი მთლიანად სახელმწიფო ვალი გაასამაგეს. და ყოველწლიურად საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ევროკავშირიდან, ამერიკის შეერთებულ შტატებიდან მოდიოდა საშინელი კრიტიკა და იქამდეც კი მივიდა საქმე, რომ დახმარების შეწყვეტითაც კი დაემუქრა ევროკავშირი და აგერ ამერიკის კონგრესში რამდენჯერ იქნა ნახსენები სანქციების შესახებ. ვინ შელახა იმიჯი? შელახა იმ მთავრობამ, რომელსაც არ აქვს არათარი უნარი, რომ იფიქროს ხალხზე, რომ ელემენტარულად დაამუშავოს ეკონომიკა. 8 წლიანი მათი საქმიანობის შედეგი არის საშუალოდ ეკონომიკური და 2.8%. ეს არის სტატისტიკური ცნობილების ფარგლებში. ამდენს ჩვენი სტატისტიკა იტყუება სხვადასხვა ხელისუფლების სასარგებლოდ. გააკოტრეს ქვეყანა და დაამშიეს ხალხი. და ახლა რაღაც დემაგოგიურად მოდიან და იმას ოპოზიციას უწუნებენ, იმას რამაც რეალურად გამოიღო შედეგი. აი ამ ბრძოლა, ამ ბოიკოტმა, ზოგი ადრე შევიდა პარლამენტში, ზოგი გვიან, ზოგმა რაღაცას მოაწერა ხელი, ზოგმა არ მოაწერა, მაგრამ ამ პარლამენტში ხო ხედავთ, რომ ხალხისა და პარტიების, ასევე როგორც არასამთავრობო სექტორის და საერთაშორისო ზეწოლის შედეგად ღებულობენ იმას, რისი მიღებაც არ უნდოდათ ამ 8 წლის განმავლობაში. აგერ კონსტიტუციას მიიღებენ, როგორც დაგიბარებიათ, ქართული გამონათქვამია. საარჩევნო კანონი მიიღეს სამწუხაროდ არა ისეთ, როგორც გვინდოდა. მაგრამ მაინც იმაზე უკეთესი. თქვენ რატო არ მიიღეთ მონაწილეობა დღევანდელ კენჭის ხრაში? გეტყვით. პოლიტიკური პატიმრები გამოუშვეს ნიკა მელიაც, გიორგი რურუაც, ბევრი რამეს დათმობა მოუწიათ. რატომ მოუწიათ? იმიტომ რომ იბრძოლა ოპოზიციამ. იბრძოლა გარეთ, ეხლა შემოვედით და ვიბრძვით შიგნით. ხო, რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობა არ მონაწილეობას, იქნა ეს ახსნილი კარგად, რომ გაუარეს და ქალთა კვოტების შესახებ ჩვენ ყოველთვის უჭერდით ქალების ჩართულობის გაძლიერებას საზოგადოებრივ ცხოვრებაში. პარლამენტში, როდესაც იყო კანონი მიღებული ზოგიერთმა პარტიამ, არ დაუჭირა, ჩვენ დაუჭირეთ მხარი. უმრავლესობას მიეწარმოდგენ კამპროექტს. ქართულ ოცნებასაც დაუჭირეთ მხარი, როდესაც საკითხი ეხებოდა იმას, რომ ყოველი 4 დეპუტატიდან ერთი ყოფილიყო ქალი. ხოლო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ყველა დონეზე საკრებულოებზე ყოველი მეორე უნდა ყოფილიყო ქალი. აი ესე გააუარეს ეს, ისევე როგორც 40%-იანი ბარიერი შემოეტანეს, იყო რაღაც, რომელიც არ იყო ჩვენთვის მოსაწონი, ჩვენ არ მივიღეთ მოწილვა კენცხაში. ეს არის. მე გადაგახოვინეთ თემას, მოდი დაუბრუნდეთ ისევ პრემიერის გამოსვლას. იყო სხვა ტიპის ბრალდებები ოპოზიციის მისამართით გარდა ამ პოლიტიკური საბოტაჟისა და ქვეყნის იმიჯის შელახვისა და საკმაოდ ძიმე ბრალდებები იყო. აი მაგათ პრემიერმა თქვა, რომ ოპონენტები დადიოდნენო და აქტიურად ითხოვდნენ, რომ არ მიეცათ საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაცია და უვიზო რეჟიმი. და კიდევ ერთი განცხადება გააკეთა პრემიერმა და მან თქვა, რომ ის გზავნილი, როდესაც საქართველოს პარლამენტის წევრი ამბობს, რომ საქართველო არ არის მზად ნატოს წევრობისთვის, ეს ასხამს ჩვენ ჩრდილოელი მეზობლის წისქვილზე წყალს და არის სწორედ რუსული ნარატივი. მოსესულელი ახლა როგორ შეიძლება რობო მთელი ეს ცხოვრება ვიბზით ევროკავშირის ინტეგრაციისათვის და ძლივს მევაღწიეთ ერთ-ერთ მთავარ მიზანს, როგორც არის თავისუფალი გადაადგილება და ეს არის მონოპოლარი თაობის და ეს დიდი ხნით დაიწყო და მათ შორის ჩვენი ხელისუფლების დროს ვარდების რევოლუციის შემდეგ და ვინმეს აზრად მოუვიდა და რომ იმაში უცხოეთში ემუშავა რომ ვიზა ლიბერალიზაცია ქვეყანას არ მიიღო. არასერიოზულია. აი ეს ისეთივე არასერიოზული განცხადებებია, რაც ახლა იმაში რა ქვია სამწუხაროდ თქვენს ეთერში მოვისმინეთ გუშინო თურმე გახარია აწყობდა ნაციონალურ მოძრაობას ერთად გადატრიალებას და პრემიერ-მინისტრს უნდა და გახარიან თავად დაასტურა ბატონო რომან რომ ის იმყოფებოდა იმ სასტუმროში სადაც მიხელ სააკაშვილი რა არის სასტუმროში იმყოფებოდა თუ შეხვდა იმყოფებოდა და მოხდა დამთხევა და გაიქცა მე იმავე ღამეს და ამბობს რომ დაასტურა რა ვისაც არ შეხვედრია მაგრამ ახლა მიდის ახლა ქართული ოსნებიდან და ხელისუფლებიდან იმის ძახილი რომ თურმე გახარია შეკრულია ჩვენთან და გადატრიალებას აწყობდა ნიკა მელიასთან ერთად მაგრამ ანუ პრემიერ-მინისტრს უნდა და თავისთავად გადაეტრიალებინა
Да, мере, вроде со сгадать электрозуба, что да, и все мы сюда, куда дам ждали, он абсурдия. С асети абсурдули, бралде беби, да, дресса с ганцхаде беби. Ими там кетте баром, тавар, мизан, саацилос, а все тут ганхил беби. Оппозиции самартлияни критика. Ром, кверанаши, ориентели, сами метры депроценты, керари, ацрили. Я бы укугумагад мовит, оно от хамазда чвидмет интели, чвидмиат депроценты, ауцрили. Чавардам телес процесси, ам хелисуфлебис, мачорис, гахариас, унаробис, чедегар. Если не имеем хелисуфлебис, басартулиан, мемкудрет. Чагдесм телес процесси, котията сикаци мокута. Родис икнеба, асетукатес процесси, как зелеволи вакцинации, аравиницис. Экономика чамошалец. Сакартвелот, арис, регион ши. Вакцинации процесс вадеби да сахелам. Чвидеметик кверанам. Хелисуфлебам. Да дресаци госаубари. Хелисуфлебам. Момдевно твидян ука, онда дайц кос масобриви иммунизация. Да дрес болондем дайца 30%. Эрти дасахелебули вадеби гвитхарит, рац даемтква хелисуфлебис наткомса да мере шесулебулс. Айт гавихсенот эхла ро ви ракет ра унда гакетебули иqo родис. Да эрти магалитис моквана винес ту шеузлия ром, ай хелисуфлебам эса тква да эс шесулда. Арц эрти дапирева ар шесулда. Ай эхла икнеба чеми гамосула. Ту мовасари 12 саатамде эхла специалва целлавен мовида гвиан ром, ай гамит виqo тквентан чартвазе да мере аравин ар уqoros имис гамо ром. Асетквата, я прайм тайм свой захитил. Сразу сама уребель, да, интересовали, амдрос, ром, гадастес, да, я хлагам, что тормец, я вот, мы сейчас гамма спада, мы пьедаби, вам хел, мат. Вам хел, и маши ту, ра аргак, это с лугур за его, как она, коррупция, чем же это, басухи аргамца, аз отдать храм, миллионы лари. Эрти патара, как алдис, манипуляции. Если бы у вас кондат, патара, маткуенки, деверти, китхуада, премьер магитхатром, албат генет ребато. Хоайс, хом хедав, та ясет демагогию, пас, эсэ буазек, я мкунда, китва. Ам, адамьяне баше, китвис, гагеба арициян. Арициян сарказм, арициян дацинуа. Эсэ буа, ме гамо викене, асоз дарва, миллиони, доллар, ларис, курдо, бастан, да кавширебит. Мевт квиром, эсэ буас, ром, амодена пули мое пара, отхмоц да экси банки унда гаэзарфа. Пули, пули мои пары. Коррупция зе в Сау. Коррупция зе в Сау. Коррупция зе. Дех. Батна Роман, мадлобаром чагуэртет, диди мадлоба, надагем шидобот.